ექვს კითხვაში თუ გამოიზნობ შუბლზე რა გაწერია, გიყიდი. ექვსი კითხვა რანაირად, ქრისტი, ანუ შენ ხო ჭკვიანი ხარ ჩემზე, ხო და ექვს კითხვაში გამოიცანი. ხუთშიც გამოვიცნობდი, მაგრამ კაი. მიდი დაიწყე. დავიწყოთ. ნივთი ვარ რამე? დიახ, ნივთი ხარ. ნუ ნივთს მაჩუქებდი, ლოგიკურია. ერთი კითხვა. ტექნიკა ვარ? კი, ტექნიკა ხარ. ორი კითხვა. ტექნიკა? ტექნიკა რა შეიძლება რომ მაჩუქო, ქრისტე? არაფერი არ მაქვს ისეთი რაღაც რაც მინდა. რაც მაწერია აუცილებლად არ მინდა ისეთი რაღაცაა, ხო? ეს ნივთი მე მინდა? კი. კი? კი. გინდა? ო, ეს უკვე რთულია მესამე კითხვა, მაგრამ რა მინდა? კომპიუტერული ტექნიკაა რაც მახატია? კი. კომპიუტერული ტექნიკაა? კი. პერსონალური იმ დღეს ვიყიდე. MacBook-ებიც მაქვს. ერთადერთი რაც არ მაქვს, მაგრამ არც მინდა სიმართლე გითხრა, არის ან Xbox-ი ან PlayStation. Nintendo საერთოდ არ მევასება. ეგ არის? კონკრეტული კითხვა დასვი, გენაცვალე. კონკრეტული კითხვა დამისვი, რა ის არის, ის არის რა მე PlayStation-ია? რანაირად გამოიცანი ერთი ვერ გავიგე. რანაირად გამოვიცანი, ქრისტი, არ გინდა ისე იგი, ხო? PlayStation-ია, არ გინდოდა შენ, ხო? PlayStation-ი რა არის, ქრისტინე? ფუ მომეხია ეხლა და. ესე იგი არ გინდა, არ გიყიდი. შენ ხო მაღაზიაში ქრისტი, მართლა არ მინდა, რათ მინდა? მაღაზიაში შენ ამბობდი ნარუტოს ვითამაშებო PlayStation-ზეო? ეგ მანამდე სანამ პერსონალური მექნებოდა და ეხლა ისეთი პერსონალური მაქვს PlayStation-ი არ მჭირდება. რა აზრი ქონა ამ თამაშს? მე მეგონა გინდოდა. რა მეგონა რა არის, ვერ გავიგე. ანუ შენ მაჩუქე მაინც, რომ გავაჩუქებ ხალხს ვაჩუქებ, რა გამომწერს ვაჩუქებ. კომენტარებში დაწერით, რომ ქრისტი მე მაჩუქოს PlayStation და მე თქვენ გაჩუქებ.